საპარლამენტო ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შემადგენლობა კიდევ ერთმა დეპუტატმა დატოვა უმცირესობის რიგებიდან წალკის მაჟორიტარი რევაზ შავლოხაშვილი დავიდა. Მისი ეს გადაწყვეტილება შესაბამისი განცხადების სახით პარლამენტის ბიუროს დღევანდელ სხდომაზე ეცნობა წალკის მაჟორიტარი დეპუტატი. კონსერვატორების ფრაქციაში წევრიანდება შეხსენებთ ერთიან ნაციონალურ მოძრაობას ახალი პარლამენტის შეტრებისთანავე დაემიჯნენ მაჟორიტარულ ოლქებში ყოფილი სახელისუფლებო გუნდის მიერ წარდგენილი რომელი პარტელიანი ტახა ოქრიაშვილი დოდერძი ბუკია ენზელ მარკოიანი სერჯო ხაბულიანი მათ რამდენიმე დღეში შეუერთდა დიორ როზალიშვილის ყოფილმა ნაციონალებმა დამოუკიდებელი ფრაქცია უპარტიო დამოუკიდებელი მაჟორიტარების შექმნეს. Vreau să spun că pentru განცხადება și მხოლოდ ეს წერო ცნობად მივიღოთ რომ ამ ფრაქცია დატოვა, მიზეზები მე არ ვიცი, შევესწრები დაუკავშირდება. Გავიგო, მაგრამ ნუ ახლა რო არის ხალხი, რომელსაც არ შეუძლია ოპოზიციაში ყოფნა და არ შეუძლია უმცირესობაში ყოფნა და თავისთავი წარმოუდგენია მხოლოდ მთავრობასთან კარგ ურთიერთობებში, ეს ვიცი და ასეთი ხალხი არსებობს.